2015 წლის 22 თებერვალი. დიახ, 2015 წლის 22 თებერვალია დღე. ირმა, შეგიძლია. ინტერვიუ ქაუტანგელასთან საჭიროებათა საკითხებზე. პირველი კითხვა ქაუტანგელა. დიახ, ყველაზე ესეთი აქტუალური და საინტერესო საქართველოს მოსახლეობისთვის. ახლა ეკონომიკის ექსპერტთა შორის არსებობს მოსაზრება, რომ დღევანდელი სავალუტო კრიზისი, ასე ვთქვათ, ხელოვნურადაა გამძაფრებული საბანკო სექტორის მიერ. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს? რამდენად 100%-ით შეეფარდება ეს სიმართლეს. რა თქმა უნდა, ასეა. მაგრამ იცით რა არის? მე ის მაძახეს, რომ დოლარის კურსი ისევ იწეს მაღლა და დაბლა არ ჩამოვა და ხალხი მეწოდება. მაგრამ ის, რასაც მე წინასწარ მეტყოლობდა ხედავ მომავალში, მიხარია. იმდენად რომ ჩემი ქართველები გადარჩებიან, საქართველო გადარჩება და კიდევ გიმეორებ ძალიან რთული პოლიტიკური ვითარება ამ მსოფლიოში. თითქმის უმართავი, გამომდინარე ეს რუსეთის ქმედებებიდან, რასაც ისინი, ასე რომ ვთქვათ, ჩადიან მსოფლიო პოლიტიკაში. და საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი კი არა, დიდი ქვეყნების ყოფნა არ ყოფნის საკითხი ხდება. ვინ დააჭერს წითელ ღილაკს, ეს ядерная война. ბირთვული ომის საშიშროება დგას კი არა, ნამდვილად არის, ხედავ. და ის საქართველო ჩემი პატაწინა ქვეყანა მართლაც სამოთხედ რჩება. და მინდა დაგამშვიდოთ ხალხო, რომ მშვიდად იყავი. ვიც დაკარგა რამე, ის აუცილებლად შეიძენს. ეს ბინა იქნება, თანხა იქნება, პატარა ბიზნესის ასეთი ნამდვილად ჩაქოლვა ყველაფერი ეს წასულად დაგრჩებათ. ამიტომ მოუვარეთ ნერვებს. გექნებათ ისევ ყველაფერი, მაგრამ ჯანმრთელობას ვერ აღიდგენთ. აი ეს მარტოხებს კიდო. გაუძლებენ რაც დიახაც გაუძლებთ აუცილებლად. მოდის უკვე ახალი პერიოდი იწყება ახალი ერა საქართველოსთვის. გიორგი ბრწყინვალეს უკვე რამდენი ათეული, თითქმის 2000 წელია წინასწარ მეტყოლებ. როგორც უკრაინაზე ვიძახოდი და კაცები არ მიჯერებდა და ზუსტად ერთ-ერთში ეს ასრულდა ყველაფერი და მრავალი სხვა წინასწარ მეტყოლებები და მრავალიც ასრულდება მე რაც ახლა ამდენი ნაშრომები მაქვს და უნდა გაუძლოთ ხალხო. გაუძლებთ კიდევაც, იმიტომ რომ კოსმოსი და ახლა ენერგია თქვენთან არის ჩემო ქართველებო. თქვენ რო გონიათ რომ მიმატოვა ღმერთმა, ეს ასე არ არის. ეს ასე არ არის. ღმერთი ყოველწლიურად თქვენგანთან დგას. მოდის ენერგია დაცვითი, როგორც სახელმწიფოებრიობას შეინარჩუნებს საქართველოს და არ დაკარგავს და გადარჩება, ასევე გადარჩებიან ჩემი ქართველებიც. ძალიან კარგი. ქაუტანგელა, რეალურად თუ მუშაობს ჩვენი სამთავრობო ეკონომიკური გუნდი, აი ამ კრიზისის შესაჩერებლად. ცდილობენ რეალურად თუ ეს ყველაფერი ცარიელ სიტყვებად რჩება, რასაც ამბობენ და რეალურად საქმეს არ ვერ აკეთებენ. აქვთ კი არ აკეთებენ კი არა, ვერ აკეთებენ და ვერც გააკეთებენ. იმიტომ რომ ძალიან ყველა სოფლიო არის ფაქტურად ამ ფერხურში ჩაბმული, ასე რომ ვთქვათ, ეხლა პატაწინა საქართველოს და ჩვენ მინისტრს ამდენსაც ნუ მოვთხოვთ. ეს ძალიან ძნელია ამის არ გამართლება, ამაზე მსჯელობა, ის რაც გვაწერია, აი იმ გზას მივყვები. ქაუტანგელა, ერთ დავაზუსტებ თუ შეიძლება. ანუ ეს საბანკო სექტორის მიერ გამოწვეული ხელოვნური კრიზისი არა ქართული ბანკების, არამედ დიდ მასშტაბებზე გათვლილი საყვარელო მაგას ვცდილობ აგიხსნა. დიდ მასშტაბზე ეს გათვლილი და აგეხა საქართველოს პატარა ბანკზე იმას ვინ ეკითხება რა ეკითხება. მით უმეტეს რუსეთია ჩართული კიდო, მაგრამ რუსეთის გეგმა, ასე რომ ვთქვათ, რასაც ქვია და პროექტები საქართველოსთან დაკავშირებით არ ასრულდება, გამორიცხულია. ქაუტანგელა, ეხლა კიდევ მეორე თემა, რომელიც ასეთი რეზონანსული არის საქართველოში, ეს არის უკრაინაში ჩვენი ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების თანამდებობებზე დანიშვნა. საინტერესო რა არის იცით, 50 მილიონიან ქვეყანაში, უკრაინაში საკუთარი პროფესიონალები ვერ მოიძიეს თუ ესეც რაიმე პოლიტიკურ მიზანს ემსახურება? რა თქმა უნდა, პოლიტიკურ მიზანს ემსახურება. წარმოიდგინეთ ახლა რუსეთის პრეზიდენტი რა ხასიათზეა და როგორი გამწარებულია და რაც ეს სურდა თვითონ ამერიკას და ევროპასაც ფაქტიურად. და ყველაზე დიდი დარტყმა რუსეთისთვის იქნებოდა ის, რომ ეს საქართველოს ყოფილი მინისტრები, ჩვენი პრეზიდენტიანა, რა თქმა უნდა და ახლა
ამ ჯგუფმა, ასე დავარქვათ, ქართულმა ჯგუფმა ძალიან კარგად იცის რა რეფორმები უნდა გაატაროს, რა უნდა ქნას, იმიტომ რომ მშვენივრად გაივარჯიშეს საქართველოში და ეს პროგრამა გადააქვთ უკრაინაში და ესენი არიან შემსრულებლები და აუცილებლად ამას შეასრულებენ და ამერიკა ამ ჯგუფს არ დაუცმობს არც საქართველოს მთავრობის მოთხოვნებს და რუსეთის ხო განსაკუთრებით და რუსეთის შექმნეს ზუსტად ესენი. ანუ ამ ყველაფრის უკან დგას ამერიკა და ეს იცის ჩვენმა მთავრობამ, იმიტომაც არის პასიურები, ხო? იცით რა არის პასიურები, რა უნდა ქნა? ხო, ვერ მსურიზავ. ვერაფერს ვერ იზამენ, მე ესენი მეწოდებიან, იცით რა არის, არ შეიძლება ესე ხალხო ცოტა გონს უნდა მოვიდეთ და ესე ანალიზისა და ესეთი შეფასების უნარი ჩემ ხალხს აქვს, კაცო, ჭკვიანიერი ვართ, ლამაზიერი ვართ და არა ყველა შეუცდომელი არავინ არ არის მაგალითად, მაგრამ აი ამ სიტუაციაში ჩვენმა მთავრობამ რა უნდა ქნას, ამხელა შეტაკება მიდის, ამხელა მსოფლიო ის ტარდება, რა ქვია, პოლიტიკა, სადაც რუსეთი დაჯახებულია ამერიკას, აქ უკრაინის ეს ომის ეს პატარა რაღაცა კი არ არის გადადის ხასე პატაწინა საქართველო მაგ რა უნდა ქნას. რუსეთი პირიქით იყენებს ახლა რუსებს უხარიათ რომ აი თხოვლობენ ექს-პრეზიდენტ სააკაშვილს რომ გამოსცენ პროკურატურას რაღაცა და მე დარწმუნებული ვარ რომ ამაში მონაწილეობა არც ეს მინის არ უნდა გულით და არც პარლამენტარებს არ უნდა უმრავლესობა არის თუ უმცირესობა დარწმუნებული ვარ მაგრამ ეს რუსეთს ხო უხარებთ გულს და იცავს ახლა საქართველოს რომ გამოგვეცითო და რა თქმა უნდა არ თვითონაც იციან რომ არ გადმოსცემენ ან უფრო მახიანად იწყიან გამოგვეცითო უფრო თითქოს გაართულებენ რომ რუსეთს დავანახოთ ხალხო და რუსეთი ეგ თბილისიდან რამდენი კილომეტრია უკვე დაშორებული გამიგეთ ეს ყველაფერი ხო დიდ როლს თამაშობს და მაგრამ მოვა ახლა ის დრო რასაც მე ვიცახოდი რომ რუსეთს თავის სახლი აქვს დასაცავი და თავისი საზღვარი და რუსი ჯარი გარბის ხო ეს ყველაფერი კართან გვაქვს და ასრულდება აფხაზეთი და სამაჩაბლო ეს სამხრეთ ოსეთი არასოდეს არ ყოფილა იყო სამაჩაბლო და სამაჩაბლო დარჩება მომავალში არც ავტონომიები არ იქნება საქართველოში ესეც უკვე 3-10 წელია მე ამას ვიძახი და წინასწარ მეტყოლებ და იქნება ერთიანი თავისუფალი დემოკრატიული სახელმწიფო რომელსაც ქვია საქართველო ნატოში შევალთ ასევე შვეიცარიის მსგავსად ის რაც აღნიშნე ნატო და ნატოს იმიდანაც გამოვალთ მაგრამ დაცული საზღვრები გვექნება ისევ განლაგებული თავისი რაკეტებით და უმრავი რამ რაც ჩემო ქართველებო იცით რაც მაგ ნაცინასწარ მეტყოლები აკრა კიდევ ერთი კითხვა უკრაინის თემაზე. თვითონ უკრაინულ მოსახლეობას ეს ის გაგებით ეკიდებიან ამ ქართველების დანიშვნას თანამდებობაზე. ხო არ აღიზიანებთ ეს ხალხი? არაფერიც არ აღიზიანებთ, ძალიან გაგებით ეკიდებიან. საშინელი კორუფცია არის, თვითონ რუსეთში არის საშინელება. და ხალხს იმდენად მობეზა, რომ ხალხს წესრიგი მოუნდა. წესრიგი თავისუფლადიან ქუჩებში არ მოფრან კრიმინალური ეს სამყაროს წარმომადგენლები, რომლებიც ნომერპირულ ადგილს იკავებენ მთავრობაში იქნება და ქუჩაში თუ სახლში და ყველგან და მოგეთ ეს ხალხის სურვილიც იქნება. უკრაინაში. დიახ, უკრაინაში. გასაგებია. შემდეგ ქავტონელა რა მოხდა ნორვეგიული ოთხეულის შეხვედრაზე ისეთი, აი ეს მინსკში რაც შეხვედრა გაიმართა, რომ პუტინი აშკარად იყო განერვიულებული და ყველამ ნახეთ კადრი, სადაც ხელში ჩამკროული კალამი ეჭირა. ახლა კადრად რა მოხდა, იმიტომ რომ არავინ არ დასწრებია ორი თარჯიმნისა და ამ თვითონ 4 ადამიანის მეტი ამ შეხვედრას. დიახ, ბატონო, მაშინ მე მოკლედ გეტყვით. პოროშენკომ კარგად აგინა დედა პუტინს და უთხრა, მე საქართველო არა ვარ პატარა საქართველო. გამიგე? ასე რომ ფრთხილად იყავი, არც არაფერს არ დაგიწყო. თვითონ ეთყობა ჰოლანდიც და მერკელიც ესეთები იყვნენ ალბათ ჩემს. რა თქმა უნდა, მე დიდი ხანია ეს დავწერე რომ ბერლინის კედელს აგიშენებენ რუსები თუ არ შეაჩერეთკო. გერმანიას რომ მიმართეთ. დილას გაიგუძეთ გერმანელები და ბერლინის კედელი დახტობათ აშენებული თქო. პუტინს სხვა გზა არ არის. მიდის არც იყურება არსაით, პროდ როიტყვიან და შეჩერებითაც როგორ შეჩერდეს უკვე აღარც იცის იგი გმირია იმიტომ რომ აი ყირიმი დაუბრუნა რუსეთს მაგრამ აი ამ ყირიმის უკან
რა იყო ჩადებული და ის გეგმა ეს მე ხილული მაგდა ვიცი, რა თქმა უნდა. და მალე ეს რუსის ხალხს დაავიწყდება ყირიმი, ეკონომიური ასეთი კოლაფსი ნამდვილად ამ კოლაფსიდან ისინი ვერც გამოვლენ. კაი ხანი და შიმშილი და გეითით მე ხალხი რო დაემშევა უკვე რას ჩადიან რევოლუცია. გარდაუვალია. ნუ რუსი ძალიან ძიმე ისინია, კაი ჩინეთის ომი მაქვს ახლა ესეთი აკვიატებული რომ დავინახე უკვე რამდენი ხანია ვიძახი. დიდი ხანია უკვე. წიგნშიც არის ხო? არის შესული. ხო. ეს მესამე ნაწილი ჩემი წიგნის ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა და იქ ამას აღნიშნული ომი ჩინეთთან. ესეც გარდაუვალია და საერთოდ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან ძალიან რთული დამოკიდებულებები და კავკასიაში ხო საერთოდ გართულებული და ნუ საერთოდ ის დაშლა რაც მეწინასწარმეტყველია ეს პროცესი უკვე დაწყებულია. ხალხმა ახლო აღმოსავლეთის ხსენებაზე რამდენიმე ვიდეო გავრცელდა ამ ბოლო პერიოდში ქართველების მიმართ მუქარისა რამდენად არ ვღებულობს სერიოზულად, ეს არის რაღაც საბავშვო თამაში. ახლა ქართველები ვინც ვართ, რაც ვართ და რა დღეშიც ვართ, ეს მსოფლიო მიცის იმ ქვეყნებმა, ვისაც ეს აინტერესებს და წამყვანი არიან გამიგე. ახლა გამოიტანო ეს თემა საქართველოში კარგით რა. შიში გაჩნდა, ანუ კითხვა იყო მოსული. კითხვა რო იყო დამშვიდით ქართველებო, ძალიან გთხოვთ რა ახლა რა ქვია ახლა შეიძინეთ წიგნები, წაიკითხეთ, აბსოლუტურად ისეთი სიმართლე წერია იქ რომ ეს არც ეს პოლიტიკოს რო თავში არ მოუვა, არც ანალიტიკოს და არავის ის რაც უნდა მოხდეს და დამშვიდდებით. ნუ სმენთ კიდო ამ ბოროტ ხალხს, ბოროტეს ვეძახი მე რომ გაშინებენ და რაღაცა სულელური ვითომ წინასწარმეტყველები და ვითომ რაღაცა ესმით. ისინი თავის პასუხს მიიღებენ მალე კოსმოსიდან. დავამთავროთ, მე მგონი კარგი ნოტა იყო. დავამთავროთ, მიყვარხართ. დაიხარ.